სამეგრელოში, აი გოჭი და გოზინაყი აუცილებელი არის. აი თუ ახალი წელია, გოჭი და გოზინაყი უნდა იყოს. ნუ არ მაქვს საუბარი ეხა ინდაურის საცივზე. აი ესე არის ჩვენთან დასავლეთში მაგალითად კალანდა. ძველით ახალ წელს რომ ღორის თავი არ იდევს მაგიდაზე. ხო, ნუ ეს კალანდობა ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი არის. კი, გურიაში საშობაო ღვეზელით იწყებენ. ანუ იქ არის ყველი და კვერცხი, რაც ცილაა ცხოველური, მაგრამ მარტივად გადასამუშავებელი ჩვენი ორგანიზმისთვის. ნელ-ნელა ეს ჩვევა მიდის 14-მდე და უკვე კალანდობას იქ იკვლება ღორი. ხო, ანუ იქ უკვე შედის ხორცი საკვებ რაციონში იმისათვის, რომ ორგანიზმს სტრესი არ მივაყენოთ. ძალიან რთული პერიოდი. ამასობაში ხელებიც გაავარჯიშე. ძალიან რთული ყოფილა. ეს ერთგვარი მასაჟიც არის ხელის წერტილოვანი თითებისთვის ჩვენ მასაჟის დროს. აღარ მინდა. საკმარისია ხო? არა, უკვე საკმარისი, ესეც საკმარისია, ჩოფერი ვერ იძამდა ესე ნამდვილად. მართლა. ლენიკო რა სიტყვია? გადასარევია. მზადაა მართლა მზად არის, კი, ეხა ჩვენ ამას გადავურევთ კარაქს და გადავიტანთ ყალიბში. გამზადდა ის ფელამუში, ეხა უკვე ოდნავ შეგრილებული გადაგვაქვს ამ ორცხობილის მასაზე, რომელიც გვქონდა დაყოვნებული 30 წუთი საყინულეში. ნახოთ აბა. ასაც ესე გავაგრილებთ. გვაქვს გატარებული ნიკოზი, ან დააჩოფერეთ, სულ ერთია. ამასაც გავაგრილებთ. ამასობაში მოვადუღებთ თეთრი ბადაგის ფელამუშს და ზემოდან მოვასხამთ, კი. მჭადის ფქვილი და პურის ფქვილი ერთად, როგორც ადესის ბადაგი, ისე მოვამზადეთ ესეც. სტუდიაში ნოდიკო ტატიშვილი. ნოდიკო, როგორ ხარ პირველ რიგში? მე ნიკო, მოგესალმები ნიკა. სანამ შემოვიდოდი მე თქვენ გაკეთებულ პურულ ღვეზელს მივირთმევ. ზუსტად რა ქვია ლენიკო? ეს არის ფელამუშ ქეიქი, ესე დავარქვათ, მოდი. ვა რა მაგარია. ქართლ-კახეთი, იმერეთი, გურია და აი მაგაზე არის ზუსტად. წავიდეთ. ამერიკაში რომ წახვალ, მგონია რომ მოგენატრება ეს ისეთი არის. ლენიკო გამიკეთე გამატანე. ძალიან დიდ წარმატებას ვუსურვებ თქვენ ლოქს. მადლობა. და მოგიგეთ ხოლმე რა მიყვარს ამიტომ ამ წავედი. სუფრაზე ფელამუშ ქეიქი. კი, მადლობა დიდი რომ გვეყურებთ და აუცილებლად გამოვიწერეთ ჩვენი გვერდი. მადლობთ.